ეგინას ერიებში. მე მოვდივარ ხუთ ხუთში ვიგრევი შენ და რა დაგემართა? ბავშვები დაატატუკა. სასიამოვნოა. ცხოვრებაში ერთხელ მიიღო თვითონ გადაწყვეტილება და კინაღამ თურქეთში აღმოჩნდა ტრაფიკინგის მსხვერპლი. შეიძლება რომ მთელი ერთი წლის განმავლობაში ამ მომავს მახსენებდე. დიახაც. გამარჯობა. მე მარი კერესელიძე ვარ, კლინიკა მედიარის ადმინისტრატორი. მარი, როგორ გაიგე ახლა ვარ? ტელევიზორში გამომაცხადეს უკვე. შეიძლება. ოღონდ ბევრს სვავთ და ძალიან ცოტას ლაპარაკობთ. ისეთ თხას ეცო. არა უშავს მაგას უშველით. როგორ? სანდრო, წარმომიდგენია ჩემს რას ფიქრობ, მაგრამ ცხოვრებაში ასე პირველად მოვიქეცი, თან ზედმეტი მომივიდა, ანუ საშინელი დღე მქონდა და მეტი ყველაფერი დაიწყო, კაი? იქნება არ მინდა დავიწყო. აი მე ბატონო არჩილ. დაახენე ფოტოაპარატზე მიტრიალდი. ნიკა უკვე ერთი წელი აქ არის და მამამის გვერდიდან არ შორდება. დღეიდან სტუდენტებს უხელმძღვანელებს ალექსანდრე კანდელაკი. სანამ სოცხალია არც ამ კლინიკას და დანარჩენ კონდებს არ გეუბნები. კარგი ნიკა, ოღონდ პირობა მომეცი რომ ხანდახან მაინც წახვალ სახლში და დაისვენებ. ლარი, გაზი 300 ლარი. იქაც კიდე ნაგავი, წყალი, ნუ აღარ შემიძლია, საიდან მოვიტანო ახლა ეს ფული? რა 500 ლარი. ვისო ლაპარაკები? ვისო ლაპარაკები, ტატუკა? შენ გეძახტი, რომ კარი დაგეკეტა, მაგრამ შენ ხო ჩემი არასოდეს არ გესმის. ოფ, შენ ხო გესმის რა? 3 დღეა გეხვეწები, ჩანთის ფული დამიტოვე მეთქი და არ მიტოვებ. რა ჩანთა, ტატუკა? კარგი რა, დედა, დღეს მივდივარ წყნეთში ლიზას ბიძაშვილთან, ნიუ პარტია. რაღაც ახალი რო არ მქონდეს, შანსი არ არის რა. შემჭამე რა, რამდენი გინდა? Ну, ფურლას ახალი მოდელია, სამთრის კოლექციიდან. სეილია ოღონდ 360. რა 360 ლარი, ტატუკა, ხო არ გაგიჟდიში? რა იყო, ქეთას ხო გამოატანა რა მამამ ფული? შენ რა გონია, რომ მამაშენი ყოველდღე იქ იმიტომ მუშაობს, რომ შენ ყოველთვიურად ახალი ჩანთები იყიდო? უფ, როდისაკეთ ზრუნავ მამას შრომაზე? დღეიდან. წავედი მე. დედა, ადი რა თავი გაიშრე რა. შენ კიდე მინინგიტი და ტვინის ანთება გინდა, ისედაც გრამი ტვინი არ აგაკ თავი. ნინა, გეხვეწები რა. აუ რა უთხრა ახლა გოგოებს რა. მოდიოდი პატარა იმედი კიდევ გქონდა იქ თავ ცოტა უკეთ დავხდეს მეთქი. მე ყოველდღე მაგ იმედის მოვდივარ და მოკლედ ვახტანგ ქუშინ გადახედე შენ გამოგზავნილ საბუთებს. მე მართალია მე მგონი ჯობია ყველაფერი გაკეთდეს, რომ დავარეს და სიტუაცია საერთოდ. კარგი, მაშინ დღესვე დავიწყებ მაგის ორგანიზებას. ძალიან დიდი მადლობა. აბა, კარგად მიდა. ნიკო? ნიკო კეკებიც. როგორ ახახ, მე არ ვიცი. ვაი, რამდენი ხანი ამინახე. საიდან აქ რაშველი? აქ მედიაში გადმოვიდი სამუშაოდ. და შენ? მე რა ვიცი, მამა ჩემი წევს ერთ წელი კომაში. არჩილ წილოსანი მამა შენია. ხო. ხო, ჩემი მეუღლე როგორ არის? რაშველი ჩემი პაციენტი. ჩემი მეუღლე რა ვიცი, ამერიკაშია. მექიმები ხა ამბობენ სტაბილურად არ არის. ხო, ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ძალიან დიდი ბოდიში მეჩქარებო მე. აი, არაუშ. დროებს კარგი, კარგი. მეტატუკა მართლა ესეც უდათ ხო? მერე ვერ წამოხვალ წმეჩი. რა უხრა? ესეც უდათ რო არ ვიყო, ხო იცი არ გაგავაკვდებოდი არა. მარა. ხები.
ახალი კაშკაშა გიკეთია? ხო. დოლჩე? არა, ტატუკა კოკო. დოლჩე აი ეს არის. ანუ შერშანდელი კოლექციიდან და წყნეთში მოსულა. წამოდი ნატუკა, ეს მე მგონი მართლა ვერ არის კარგად. აბა შენი ცდოთ. ჰავარია გნახე და გეფერეთ. გაგაცრია, გოგო. აბა მე კიდე არ მოხვიდი ახლოს გადაგედება. აი რა ტატუკა. შენ მე ისინი ხوار გგონი ვარ. გეფერე. მართალია დამწყები ექიმარ, მაგრამ ჯამფთელ და ავადმყოფ ადამიანს ერთმანეთისგან ვარჩევ. აჰა, კაი, კაი. უბრალოდ ძალიან მინდოდა დაწყნეთში წასვლა. მე რატო ეწახოდი? რატო და ნინამ ჩანთისფული არ მომცოდა. ძველი ჩანთით ვერ წავიდოდი ვერანაირად. რატო? იმიტომ ქეთა რომ ნიუ პარტიზე შარშანდელი კოლექციის ჩანთით ვერ წავიდოდი ვერანაირად. ყველა დამცინებდა. შარშან იანვრის პარტიზე კატორ დეკემბრის ჩექმებით ამოვიდა. იმდენი დავცინე. მანქანიდან არც გადმოსულა, ეგრევე თბილისში წამოვიდა. ვერაფერი ვერ გავიგე. მაგრამ მოიცადე ერთ წამი რაღაც გამხსენდა. ნუ კაი ეს მეჩუკა დედამ წამოსვლის წინ. არც მიხმარია. მოდი შენ იყოს, კაი? ქეთა ჰერმესის ჩანთა. არ ვიცი, მარკესთვის არ შემიხედავს, მაგრამ ხო იცი არ მაინტერესებს ეს რაღაცები. ეს იცი რა არის? ეს არის ერთი ნაბიჯის როლი ბედნიერებისაკენ. და სრულ ბედნიერებამდე რამდენი ნაბიჯი დაგჭა და დაკა. იმდენი რამდენი ბრენდიც არსებობს, ქეთა. ვაიმე, აქაც არაფერი არ არის, მე რა უბედურება. რა გავაკეთო? ო, ნატაშა მაინც დამანებე რა თავი, ახლა კიდე კაზინო მიდა. კაბეტენა ნინა. მოდი ნატი. ძალიან დიდი ბოდიში რომ გაძოხებთ, მაგრამ აუცილებლად უნდა გითხრათ. უკვე ორი თვე რაც კრედიტის თანხა არ შემოგიტანიათ და თუ დღეს საღამომდე არ შემოიტანთ სამწუხაროდ შავსიეში მომიწევს თქვენი შეყვანა რაც ხომ ხვდებით ძალიან არ მინდა. აი მე როგორ დამავიწყდა ეს კრედიტი? აი გამომივარდა თავი რა. კიდე კაი გამახსენე, მოვიტანა ვარასისულე. ძალიან კარგი. ამისათვის მოდი შემოვედი. მადლობა, დიდი მადლობა. კარგია, კოსტავაზე ორ ოთახიანი. არა, მე გარ ვარ გა. მან ზაფხულში ფანჯარას ვერ გააღებ, ისეთი ხმაურია, ვერც გაანიავებ. თან ეგ ორ ოთახიანები გამჭალი არ არის. ეზოს მხრიდან კიდე პარკინგია. მოკლედ არ ვარ. დრაშვები მარის ხელს ხوار უშლი. არა, რას ამ პირიქით ბინიზებაში მეხარებ. ამი გამაგიჟებს ეს გოგო, სულ ბინას როგორ უნდა ეძებდე? რაჩო რა ვქნა, ბა ჩემი ბინის პატრონი არ კვირაში ჩამოდის და ბინა დამიცალე. აა, აქ კიდე არაფერი არ არის რა. ო, აქ ძალიან ძნელია ბინის შოვნა. მე რო ხაშურიდან ჩამოვედი, ძლივს რიშოვნა ბინა. აი მე შე ხაშურელი ხო? ხო. ამი ხაშურში ისეთი დრო მაქვს, ნატარები რო იცოდე. ბელა, სანდრო გეძახს ლაბორატორიაში მოვიდე ხო? მე უნდა წავიდე და გეხვეწები რა ცოტა ხანი კიდე დაიტო რა მეცა. ხო და ანჩო, სამ დღეში უნდა მოხვიდე გადახვევაზე. ხენ. სანჩო. სახში თუ მიდიხარ, სადა ხანს დამელოდ რა სანამ რელაბობა. და მე მეც გამოყვები რაღაც ფინებს ნახა. აი, იცი რა არის, სახში ვერ მივდივარ. ვერ კი არა არ მივდივარ. იცი რატო? იმიტომ რომ სამსახურში ვთქვი რომ ვითომ ხელი ორ ადგილას მოვიდე ხე. ფეხი მაგ გადამსხრეული და მოკლედ სამი კვირა ვერ მოვალთქო და შეიძლება ისინი მოვიდნენ თანამშრომლები. იცი რა? მოდი ეს ბავშვი დედამის ჩავაბაროთ. მე გამოყვები ფინის სანახავად. აბა რა ვაკეთო? კარგი. ეჭა შეიძლება რაღაც გითხრა? მიდი. იცი ყოველების გმა კარგი სექციელი არ არის. აი მე ამ ბავშვმა შემჭამა რა. მიდი რა ნახე რამდენი გასართობი აქვს. სისხლი, ნემსები, ლანცეტები, რა ვიცი კიდე რაღაცები. მიდი, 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 მიდი. ისე გუშინ კარგი იყო რა ბავშვი. ხო, მაგრამ გავერთეთ. შენ მადამ, რაო?
მოეწონა? მარე კაცი, სადღა რამდენ ხარ? აგვიანი. ბოდიში ბატონო ზური კომენტი ჯერ აღარ განმეორდება. კაი, მარიკა არა უშავს, მაინც არავინ არ მოსულოდა. ხო რა ვქნა, საზოგადოებრივი ტრანსპორტით დავდივარ და მაგიტომ დამაგვიანდა. ნუ ახლა და არ მყავს რომ მომაკითხოს და წამიყვანოს ხოლმე სახლში. თუ რა მადრე მოვიდოდი. დიო მშვიდობის. მზად ხართ. რა თქმა უნდა ბატონო სანდრო. 1 საათია უკვე აქ ვარ და ერთი სულ მაქვს პაციენტთა როდის შევალ. თქო და ძალიან კარგი, ჩათვალოთ რომ პაციენტი უკვე ყავთ. ამდილით პატარა ბავში მოიყვანეს. რა ჭირს ადგილზე რომ მიმოვთ იგავარკვეთ. ხო მართლა დღეიდან ყოველ ახალ პაციენტთან თქვენ შეგვს უხელმძღვანელებს ერთ-ერთი თქვენგანი. და დანარჩენებს ძალიან გთხოვთ რომ ხელმძღვანელობას დაუჯეროთ. გასაგებია? ვიახ, ბატონო სანდრო. და ვინ იქნება პირველი ხელმძღვანელი? დღეს იქნება გეთა. მე? აჰო, მადლობა. და შეჭედი? მაინც ხელმძღვანელია და? აი ნახე ხალხო, რამდენი ბინა ვიპოვე. თქვენ კიდე დიდახეთ წესებ ბინას ვერ იშოვიო. აი მე გოგოებო, ძალიან დიდი მადლობა რომ დაიტოვეთ ბავში. დე, მე გამოუჩრდა და წავედით, ხო, თორე დაგვაგვიანდა სკოლაში. ნელა. ნელა, ნუ წასავი დაანება და ისეთი სახე მიიღე, თითქოს საქმეზე მელაპარაკებით ამორიოდეს. როგორც გითხარით, საშიში არაფერი არ არის, უბრალოდ გადახვევები და სასწრაფოდ რეანიმაციაში წადი. პაციენტს პოსტოპერაციული ძლიერი ტკივილები აქვს, ვერ იძინებს, მოკლედ მორფინი უნდა გაუგეთოთ. აქეთ ახლა. ოღონდ ჯერ შოკის დარბაზში შედი, წამალი აიღე და მერე აუცილებლად ყველაფერი ჟურნალში გაატარე. დიახ, გასაგებია. და იმ პაციენტ ძალიან ტკივა. ეს ხალბატონი ჩვენი ახალი თანამშრომელია. ვაი მე არა, ეს ჩემი გოგოა, იცით? ძალიან გავს мама, სხვათაშორის ჩემი ქმარიც ესეთია, ოღონდ კაცია, დედა ენაცვალოს. ვაი მე გოგოებო, ძალიან დიდი მადლობა. უკვე მე რამდენად გადამარჩინეთ. დე მოდი რა შენ თვითონ წადი კაი სკოლაში. ოღონდ უცოდებ გადასასვლელზე ფრთხილად გადადი. მე რა ვქნა, ძალიან მისკნება ძული. არა უშავს, ისე ჩვენ მე და ანჩო გავდივართ და გავიყურებ და სკოლასთან დავტოვებთ. ვაი მე მარი, გაიხარე. კაი, ძალიან დიდი მადლობა გოგოებო. დე, აბა შენიც იყო ჩაღათიყავი. მადლობთ გოგოებო. ანჩო, გავალ თამონას გავაფრთხილებ, რომ შემცვალს და 2 წუთში აქვა. კაი, მე გარეთ დაგელოდები, თორე ამ საავადმყოფოში უკვე სული მეხუთება. ნოცი, აქ დამალდე, კარგი? 2 წუთში აქვა. ხო და აი ესე, გუშინ საღამოდან მეუბნება დედიკო საყურე შევჭამეო. არა და ჩემი სამკაულები შევამოწმე და არაფერი აკლია. მოკლედ ვეღარ გავიგე რა. არა უშავს, თქვენ არ ინერვიულოთ, ყველაფერი კარგად იქნება. იცით ექიმო, არ ვიცი სწორად მოვიქეცე თუ არა, მაგრამ წამოსვლის წინ კუჭი სასაშლელი წამალი დავალებინე. დიუფალაკი სამი. მაგრამ ჯერჯერობით არ უმოქმედია. მოზრდილი დოზა მიგიციეთ ისე, მაგრამ არ ინერვიულოთ. იცით ექიმო, არ ვიცი სწორად მოვიქეცე თუ არა, მაგრამ წამოსვლის წინ კუჭი სასაშლელი წამალი დავალებინე. დიუფალაკი სამი. მაგრამ ჯერჯერობით არ უმოქმედია. მოზრდილი დოზა მიგიციეთ ისე, მაგრამ არ ინერვიულოთ. ზურიკო, სისხლის საერთო ანალიზი გააკეთე. კეთა, შენ რადიოლოგიას ჩაიყვანე ბავშვის რენტგენზე. მარიკა, შენ ბავშვის ანამნეზი გააკეთე და კაბინეტში მომიტანე. სადრო იქნებით, მოდით და მე რა გადავწყვეტ როგორ მოვიქცე. გასაგებია? ვაი, მე სისხლი უნდა აუღონ ჩემ პატარა ბოხორას. ნუ ნერვიულობთ, ქაკოტანო, ბავშვს უყარწ კალსინი ერთების პირში ჩადება. აი ბრონქოსკოპიის კაბინეტიდან წელი სტენდია ასე. გახდება? სად მიყავ ჩემ ბავშვს? ვინანდა რა ხდება? ჰა? არაფერი, ისე მოვიყვანე შესამოწმებლად. ისე ისე როგორ ჩვენ ხო შევთანხმდით, რომ ბავშვს არაფერი არ ჭირს და ის საყურის ამბავით თვითონ მოიგონა. მიდი ხა ჩააცვი და წავედი სახლში. დროზე. ხო, სიმართლე გითხრათ, არჩილის გარე შენ გადაწყვეტილების მიღება არ ვიდოდა. მესმის ნიკა, ყველაფერი მესმის. მოკლედ ჰოლდინგში რახან საავადმყოფო შედის კლინიკის გაყიდვას მომიწევს. ნუ ეს არაფერს არ შეცვლის, იმიტომ რომ ახალი მფლობელები პროფილსაც შეუნარჩუნებენ და თანამშრომლებსაც ამ თქვენზე ლაპარაკი საერთოდ არ არის. მაგაზე ნუ ინერვიულებ. წელიწად ნახევრის წინ
კლინიკის 10%-იანი წილი არჩილმა მეკად მომეფორო. ერთგულებისთვის კარგი მუშაობისთვისო. ხო მართლა კონტრაქტის მიხედვით ახალმფლობელებს ჩემი ნებართვის გარეშე მამაჩემის შესახებ ყველანაირი გადაწყვეტილების მიღება ექსტალებით ხო ხდებით რასაც გულისხმობ. მაგ საკითხში ჩემი იმედი ჰქონდეს. არჩილის მდგომარეობას მე გავაკონტროლებ და პირდები ყველაფერს გავაკეთებ. ეხლა მითხარი შერასამერებ. არ ვიცი ამაბებს რომ მოაგვარებ ალბათ ამერიკაში წავალ ცოტა ხნით. თან სოფა მარდოს უიქდა. კარგი იდეა იცი. ცოტას დაისვენებ სოფოსაც ნახავ. კარგი. კარგი რა დიტო რა გადაუღებენ რენტგენს და დავწყნარდებით. ოიცო ვინ გადაუღებს? ესენი გადაუღებენ? ექიმებმა არაფერი არ იციან და ეხა ამათ ჩავაბარო ჩემი ბავში? ხო მაგრამ სამკაულები ხო შეამოწმე. ხო ყველაფერი რიგზე იყო რა. მოიგონა რა რაღაცა ბავშვმა. კი მაგრამ ხომ არის რაღაც 1% რომ ბავშვი სიმართლეს ამბობს. იმიტომ მაინც გადავიღოთ რენტგენი რომ მე დავწყნარდე. ოიცო შენს დასაწყნარებლად ვყარო ეხლა უაზროდ ხო? წავიდეთ ვასკასთან თუ გინდა და უფასოდ გადაუღებს რენტგენს. და საერთოდ თავზეც გადაყვება. ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ იქნებ მაგ თემაზე გარეთ ვილაპარაკოთ. ხომ ხედავთ ბავშვი ნერვიულობს. მოიცადა ბავშვი მინდა რჩება. ხო, კაი, მე დავრჩები, რა პრობლემაა. შენ თლაპარაკი შემეძლოს. мама. არა მე მე დაუჯახებ რა. мама. ნიკა რა ხდება? არ ვიცი, რაღაცა კარგი მე მგონია, სავით ცუდი აზრი არა ვარ რა, მოკლედ. წეღან შემოვიდა და ეს ხაზი რო არის ჯერ ძალიან ზემოთავი და მე ძალიან ქვემოთ ჩამოვიდა და ხვდები რასაც მეუბნები ეს წინაგულოვანი ექსტრასისტოლა და ამას არჩილის მდგომარეობასთან არა აქვს კავშირი. მაგიდები ფიქრე რომ ვიცი ვიცი ნიკა მაგრამ ამ ეტაპზე დამაიმედებს ვერაფერს ვერ გეტყვი. ხო კარგი. ძალიან მერედება რომ გაწუხებთ, მაგრამ მოკლედ მივიღე გადაწყვეტილება რომ ჰოლდინგი აღარ გავყიდო. სანამ მამაჩემს მდგომარეობა არ გაუმჯობესდება, მანამდე ჯობია ეგრე დარჩეს. მადლობთ. ნახვამდის. ტყენი მარგალიტი მზადაა, კაპიტანო, ჯეკ მეხურა. დავიდე და დავიწყოთ ფინალ ჰოლანდი დეივიდ ჯონს და გავანადგუროთ კაპიტანი ბარბოსაც. ჯონსი, მალე კაპიტანი ბარბოსაც მოვა და ერთად გავანადგუროთ. უი, უკესროთ კაპიტანი ბარბოსა. პატონ სანდრო. რასაკეთ? მე ბავშვს ვარ თუ. გოგოები სადარი? გოგოები? იქით გავიდნენ, მშობლებს ელაპარაკებიან. მშობლებს? ხო, მამამისი მოვიდა და და რენტგენი ჯერ არ გადაგიღეთ ეს. არა, მამამისი მაიტეხა ექიმებს არ ვენდობიო, ჩემს მაკასთან წავიყვანო და მე შეიძლება სად არის? საკონფერენციოში გოგოები ცდილობენ გადაარწმუნონ. კაი, კაი, ძალიან ხარ. აბა, წინ მეკობრეებო, არ შეუშიდეთ ქარის. ისა, ზურიკო. აი, აუცილებელია. ეჰ, ბატონო სანდრო, თქვენ არ გინახავთ ბავშვი როგორ ტირის და და მაგის მეოთხე სერია ნახე. აი სირინოზი რა გოგო. კაი წავიდე. კაი სწორი და კაი.
ხონერთი სადაც ხარ. ამეზეში გავიზარდე. მთელი ჩემი ბავშვობა გამახსენდა. კარგი, მარი, გასაგებია რომ არ გინდა შენს ასაკზე ლაპარაკი, მაგრამ მე მგონი ცოტა ზედმეტები მოკდეს. ეს კორპუსი თუ რაღაც 3 წლის წინაშენ და არა ხალბატონო? ვიცი რა თქმა უნდა, საკადრი იტალიური ეზო იყო. იცით, 5 წლის ვიყავი მე და დედა რომ საბურთალოზე გადავედით. მომწონს ეს ბინა თუ ფასიც? მე მგონი ფასზე მოვრიგდები. კარგი, მაშინ მოდით მარის თავის იტალიურ ეზოზე ფიქრში ხელი არ შეუშალოთ და ჩვენ ფასზე დავილაპარაკოთ. სხვათაშორის იცით მე დიპლომიანი მენეჯერი გახლავა. მიბარებდით ქალბატონთან თამა. კილევა მოგზანდით. თქვენთან სერიოზული სალაპარაკო მაქვს. მოხტარამე. მაინტერესებს დღეს რომ პაციენტთან გაგიშვით, რამდენი ამპულა მორფინი გაუკეთეთ? ერთი ქალბატონ თამარ, ტკივილები მოეხსნა და უკვე ჩვეულებრივ გამოყენებელზეა. დარწმუნებული ხართ? რა თქმა უნდა, მე თვითონ გაუკეთე. მაშინ ამიხსენეთ შოკის დარბაზში, რატომ აკლია ორი ამპულა? არ ვიცი, მე ნამდვილად ერთი გაუკეთე, მეორე ამპულის ამბავი საიდან უნდა ვიცოდე? აბა, ვინ უნდა იცოდეს? ერთადერთი თქვენი ყავით, ვისაც ხელი მიგიწვდებოდათ წამალზე. ნებართვაზეც თქვენი ხელმოწერაა და შესაბამისად პასუხისმგებლობაც თქვენ გეკისრება. მაგრამ ქალბატონო თამარ, მე ლელა, დღის ბოლომდე შეეცადეთ რამე გაარკვიოთ, თორემ ხომ ხვდებით ამას, რა შეიძლება მოყვეს? რა ქალბატონო თამარ? მინიმუმ თქვენი სამსახურიდან განთავისუფლება. მე მგონი აქ ჯდომით დროს კარგავთ და თქვენ სადღეთა შევეცდებოდი ყველაფერი სწრაფად გამერკვია. კარგით, გასაგებია. არაფერი არ ჭის, წავიდეთ და ვნახოთ ვასიკოც იგივე სიტყვის რა. კი, მაგრამ ასე დარწმუნებული რატომ ხართ? რენტგენის გადაღების არაფერი არ. მე და ჩემმა მეუღლემ გადავწყვიტეთ რომ ბავშვი სხვა საავადმყოფოში წავიყვანოთ, კარგით? მაგრამ მაგ ხართთან ჩვენთან უახლესი აპარატურა და ძალიან კარგი ექიმები ყავს. ბავშვი მიყვავს მეთქი, მიყვავს ხო მირანდა, არა? კარგი, მაგრამ ასე მაინც ვერ წავიყვანთ. ასე როგორ? რატომ წავყოთ ბოცა? გადასახდელი არა მე? არა, არა, უბრალოდ ფორმა უნდა შეავსოთ და ხელი მოაწეროთ იმ შემთხვევაში, თუ ბავშვის მდგომარეობა გართულ და პასუხისმგებლობას მართავს ერთად. მომეწდე ბურცელია თუ რაღაც ფორმალობა მოაწერხეს და ვსიო, წავედით ხო? კარგი. მოაწერო. გადაყლაპა, ის გადაყლაპა, მაგრამ შუა დაიხლოპე. კეთა. პაციენტი ჭკუასე როგორ დადიხარ? სად უშვებ? ეგრე ყველა გაგიქცევა და აქაც მიხვდებია რომ შენ გაკარგი ექიმი არ გამოვა. არ გრა უნდა მექნა. რა და ერთი წუთი მემაცადე. გასმენ. უკაცრად, მაგრამ ბატონი დიდო მართალია. ბავშვს ნამდვილად არაფერი არ სჭირს. ნუ კარგი იქნებოდა თუ რენტგენს გადაუღებდით და ამაში საბოლოოდ დარწმუნდებოდით. ისე თავის დაზღვევის მიზნით, თორემ ბავშვს ნამდვილად არაფერი არ სჭირს. ამის შემძლე გარანტია მოგცეთ. ო, ეხა დაიწყო ამა. უკაცრად. მაგრამ ჩვენ ვერავის ვერანაირ გარანტიას ვერ მივცემთ, მით უმეტეს ესე ბრმად. მოკლედ, რადგან ბავშვის გაყვანა გადაწყვიტეთ, პასუხისმგებლობა მთლიანად საკუთარ თავზე უნდა აიღოთ. ვიცით ბატონო, ვიცით, გაგვაფრთხილეს. ძალიან კარგი. მაშინ ბავშვი პალატაში გელოდებათ. დიდი მადლობა. მარიკა, ერთი წუთი მოიცადე. დიახ ბატონო სანდრო. ძალიან გთხოვ, ესეთი რამე მეორე დაღარ გააკეთო. ჯერ ერთი არცეთ ექიმს არ აქვს უფლება კლინიკაში დააძალოს პაციენტს დარჩენა და მეორე ეს გარანტიის მიცემა საიდან მოიტანე? მე უბრალოდ მინდოდა რომ არ ვიცი რა გინდოდა, მაგრამ დაიმახსოვრე. ჩვენ პროფესიაში არ არსებობს გარანტიები, მით უმეტეს ესე ბრმად მიცემული. თან ისეთი ადამიანისაგან რომელიც ჯერ ექიმიც არ გამხდარა. გასაგებია? გასაგებია. ძალიან კარგი. ესეთი ვაჭრობა. თა როგორი ტექსტები? Ну, ჭერი რომ ცოტა უფრო მაღალი იყოს, ფასით შესაბამისი იქნებოდა. რა ვიცი, მარი ცხოვრება მასწავლა ცხოვრება. ვაიმე. არ მაგრი, არ მაგრი შეიძლება მანიაკი იყოს. რა მანიაკი ანჩო, პურსი არ სინჯება. ჩქარა, ჩქარა სასტრაფოში დარეკე. და ეს მომეც. მარი, ჩემი ხო ეს ჭანთა. ჩქარა. ალო. სასტრაფო, იცით საათ სადარბაზოში ერთი კაცი არის ცუდად. თან ძალიან ცუდად არის, მე მგონი, იმიტომ რომ ჩემი ხოლმე ჩათა ამოვდეთ. Ну, არ ვიცი, ხა ვერ გითხავ, მაგრამ მე მგონი 70 წლის იქნება. ერთი წუთით
Mai lasă-te de gara, știi că mai zdroa. Anchiar adresa gari, chiară dar că chiară. Tiar tiar tu sastrabo gamoșită, tu șeleba ერთი ფსიქიატრის გამოყურეთ, იმიტომ რომ მე მგონი ჩემი მეგობარი გაგიჟდა. მისამართი, მისამართი ჩვენ პირადად თუ გაზეთში ამოვიკითხეთ. ხო კარგი კარგი ჩაიწერეთ მისამართი. Алло. О, сес. როგორ ხარ? რა ვიცი, ვაი მეიცი რა დამემართა. საფულე მომპარეს გუში. ხო, ხო. ყველაფერი შიგნით მედო. ფული, საბუთები. რა ვიცი. შენ სანამ საბუთებს აღვადგენ, არ შეგიძლია $8000 მასეს, ხო? არა. Ara, ara, 400 არ მაწყობს. არ მეყოფა. Მოდი, იცი რა, თუ დამჭირდა დაგირეკა. ხო. ხო, კაი. კაი, ბაკა. აუ. ამასაც არ აქვს. რა ვქნა ხო ის დაურეკო. მადლობა ღმერთ რა, ცოცხალი ყოფილა. მთელი დღეა გირეკავ და ტელეფონს არიღებ. რა იყო, ზარი მქონდა გამართული და ეტყობა ვერ გავიგე. არა, ჩვენ ვიფიქრეთ რომ ვერც სამსახურს მიაგენი და ვერც საავს. ხომ იცი მაინც ასე. რა საზიზღარი ხარ, იცი? 1 სანტიმეტრი ჩემზე მაღალი ხარ და 1 თვით ჩემზე პატარა და მთელი ცხოვრება შეიძლება ბებერი მეცა. ხო გოგო, რისთვის მომედით? კაზინოში ხომ მოდიხარ? არა, ალბათ ვერ მომ რას ლაპარაკობ მარტოულიშვილი? რა ვქნა, ტატუკას დაუპირდირო დღეს სახლში მივა. მე მე რა ჭერს ამას? რა ჭერს და უკვე გითხარი, დაბერდა. წავა ერთხელ სახლში და დაიწყებ თავის ყოფილ ქმარზე ლაპარაკს, ცელულიტებზე. მე რა ჩართავ ხო შენ საყვარელს უთუნს და დაიძინე. ხო, კაი, დავედი, წავედი. არა და რა ჯეკპოტი თამაშდება? რა თამაშდება? ჯეკპოტი, უნდა გათამაშებულიყო და გადმოწიეს. იცი რამდენი ბილეთი გვაქვს დღეს ნაღდად მოვიგე. წავიდე, წავიდე. თუ გადაიფიქრე დაგვირეკე. დაი მე რა ხდება, მუცელი ტკივა? ხო, წეღან ცოტა თითირა, მაგრამ მუცლის მასაჟი რო გავუკეთე? დაწყნარდა. წამოსვარ მოქმედია. არა. ჩააჩვიდე, წავიდეთ რა. მასაჟებს სახშიც გავუკეთებთ. იყოს მე თვითონ. ხო. ხო მართლა, ედგინზე რა დამოჭდა? დიდი ისტორია შეგო, მე მე მოგიყვები, კაი. ხო. სამომი მოკვიდა. ხედავს ურიკო და ურცმობა. მარიკა სანიტარს დაუძახე. ამინა სასწრაფო თორე გეკიმს დაუძახე. ჩქარკარი. სწავე აპენდიციტია, შეიძლება ბოტკინიც იყოს. ანჩო რა სასურველებსა. აუტოპი 80 წელს სავარაუდოდ ფიბრილაცია დეფიბრილაციის შემდეგ ჰერმოდინამიკა აღარ დგას. ნობიერება არ არის, აი გოგონემა იპოვეს სადარბაზოში. ხო, სადარბაზოში ნახეთ, პულსი თითქმის არ ესინჯება და მე გულის მასაჟი გავუკეთე. ხო და კიდე ხელონური სუნ თქვა ჩაუდა რა. ვე. მარი, ძალიან კიყო ჩაღალით. რა მითხარი ესე რა გურსებზე დავდივარო? მედიდი სანჩო. მე სულ დავიარო. შე? ხო, რომ იცოდე რამდენი ბიჭი დაიღუპა ჩემზე სიყვარულით, ცოტას მაინც გადავარჩენდი. მართლა. რა ხდება, ჩხუბობე? აბა რა გეკონა ბავშვს მუცელს რომ მასაჟებდი? დატოვე ბავშვი მამის გარეშე. კიდე მე ვარ დამნაშავე, მე რა დავაშავე?
არაფერი, უბრალოდ ამ წამალმა რომ მიმოქმედა, ეს გადაყვებული საყურად გამოჩნდა. Რომელიც თურმე ამ ვაჟ ბატონის მეგობარი ქალის ყოფილა. აა, ესე იგი ამ ტიპს ყავდა სახლში მიყვანილი საყვარელი. რომელსაც საყურე დარჩა, ხო? და იმიტომ იყო იმ ქალის ყველა საყური ადგილზე, ხო? ესე იგი საწალი ბავშვი თურმე მართალი ყოფილა. ვა! ნახე? მიხვდა. შენ იურიდიულზე რატომ არ ჩავაბარე? ელა რამე ახალი ხომ არ არის? არა, ქალბატონო სამარ, წამის შესახებ არავინ არაფერი იცის. მაშინ ვაპატიეთ და ერთმანეთთან დამშვიდობა მოგვიწევს. ვიცი, კარგი ექთანი ხართ, მაგრამ ის რაც მოხდა, მინიმუმ სამსახურეობრივი გულგრილობა, მაქსიმუმ კრიმინალი. ხო, მაგრამ მე ნამდვილად არაფერი დამიშავებია, ქალბატონო. მე რომ დაგიჯეროთ. ეს არაფერს არ შეცვლის. კარგად მოგიხსენებათ, საქმე რამედიკამენტთან გვაქვს. ამიტომ ამ საქმეში პოლიცია უნდა ჩავრიო და როგორ გონიათ ისინი არ მომთხოვენ სამსახურიდან თქვენს გაშვებას. ეხ რა თქმა უნდა. ებრძანება თქვენი განთავისუფლების შესახებ. გამარჯობათ. უკაცრავთ რომ ესე შემოგეჭერი. უბრალოდ ქვემოთ ვიკითხე და მითხრეს ლელა აქ არისო. ეს ჩემი შვილის დამრიგებელია. სასწრაფო საქმე რომ არ ყოფილიყო ნამდვილად არ მოვიდოდი. იცით, ორი დღის წინ სკოლაში ბავშვებს უთხარი რომ ოპერაციას ვიკეთებდი და რამოდენიმე დღე არ ვიქნებოდი. ამ დილით კი მოციგო. აი ეს მომიტანა. მითხრა ოპერაციის შემდეგ ტკივილს გაგიყუჩებსო. დღეს დილი თქვა რომ თქვით ოპერაციის შემდეგ ვიღაცას რაღაცა ტკევა და ეს გაუყუჩებსო. მაგით ამავიღე. არ მინდა დანონი მასწავლებელს რამე ტკენოდა. ბოდიში. კარგით, ყველაფერი გასაგებია. ლელა, ამჯერად თავისუფალი ხართ. ნახვამდის. უკაცრავად რომ ეს შემოგეჭერეთ. პირიქით, დიდი მადლობა. ნახვამდის. ლელა, ჩვენი პაციენტის შვილები სხვა დროს კლინიკაში აღარ მოიყვანო. გასაგებია. დიდი მადლობა. კეთა. სახლში მიდიხარ? ხო, სახლში. მარტო მიდიხარ თუ ისევ შენი და მოგაკითხებს? რატო მეკითხებ? არა, ისე ვიფიქრე. თუ მარტო მიდიხარ, ერთად წავიდოდით ხო? თუ შენი და მოგონ მაინც ერთად. ხო, შენ აქ ხარ, სანდრო გეძებს. სანდრო მეძებს? რატო? რატო ვიღაც ბავშვი მოუყანიათ? ოღონდ ამას გულიერევა. ო, კარგით რა, აღარ მოგბეს რაღაც. რა ვიცი, გონი არა. კაი, კაი, წავედით. მოდი ხარ? ო, მიდი და დაგეწევით რა. კეთა, უნდა ვილაპარაკოთ. სანდრო ვილაპარაკოთ, მგონი რა. არა, უბრალოდ გონია რომ ჩემზე გაბრაზებული ხარ. თან მთელი დღე რაღაცნაირად მელაპარაკები და ვერ ხვდები რა. გაბრაზებული რა შუაშია? უბრალოდ ჩვენ ხო შევთანხმდით, ჩვენ ხარ ჩემი უფროსი და ჩვენ შორის არაფერი არ შეიძლება მოხდეს. უთა სანდრო ეს ახალისებებიც არ არის საჭირო რა. რა ახალისებები? რა და ამ დილით მაიზამეც მე რატო დამნიშნე ჯგუფის ხელმძღვანელი? რა ვიცი, უბრალოდ გონია რომ ჯგუფში ამ ეტაპზე საუკეთესო შენ ხარ და ამიტომაც აგირჩიე ხელმძღვანელი. მართლა? მართლა, მართლა. სხვა არავით არ მიზეზე არ არის. კაი სანდრო წავალე ხა ხო? წადი, ოღონდ ჯერ ფეხსაც მიჩაიც მეორე. კაი, ხვალამ. ხარ ხდება.
Мама. Რა ხდება? დაწნარდი, დაწნარდი, ყველაფერი წეს რიქშია. ხო? რა მოხდა? მე მეკითხები, თქო რა მოხდა? ვიღაც ექიმი იყო შემოსული ახ. ვინ ექიმი აქ ჩემს მეტი არავინ არ შემოდის. რა ვიცი, ვიცრედი. მარიკა. დედა. როგორ ხარ? ესენი შენი კურსელები არიან, ხო? მოდი ერთი წუთი. აქ რა გინდა? ვიფიქრე გავული და სადმე ერთად წავალთ. სად წავალთ დედა? გასაგებად ხომ გითხარ რომ შენ ნახვა არ მინდა. მოიცა, სადგარ ვიხარ და ლაპარაკება მინდა. სადი და იმ ვაშბატოს დაელაპარაკე. რას მიყურებ? წავედი თუ მივდივართ. ვა, ჩვენ თავკენი. რა თქმა უნდა წავიდან. მოვედი. ქეთა როგორ ხარ? კარგად დადგა შენ? კარგად. ის რა წერია? როგორ არა ვიყავი იქიდან მოდივარ ეხა. ჩანთა? ჩანთა ხო ჩანთა. იცი რა ქეთა, შე რო წახვედი. ეს ჩანთა ჩავალაგე, ცოტა ხანი უყურე, მოვესიყვარულე და იცი რას მევხდი? მართალი ხარ. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს რა ჩანთა გიჭირავს. რა ვიცი, აბა დამცინებენ. მე რა ვიგითხრა რომ არ დამცინეს. კატომ რაღა შენ და რაღა კენგურუ, მთელი ცხოვრება ამ ჩანთით დადიხარო. მე ანკამ სოტბის სიძველეთა აუქციონიდან დარეკეს შენი ჩანთის შესყიდვა უნდა თო. მე რა არაფერი, საერთოდ არ მემიქცევია ყურადღება. მე ნანკა მოვიდა, იმასაც არაფერი არ ქონდა საერთოდ ახალი და იმაზე გადაერთა. რა გინდა მაგ რა გიხალისე. ხო, ძალიან. იცი რა ქეთა? შენ მაინც ძალიან დიდი მადლობა. ჯიშტვის დატუკა, ეს ჩანთა მართლა გაჩიკეთ. თან შენ ძალიან გიხდება და ჩემი სტილი არ არის.